მოგესალმებით, როგორც უკვე იცით, iPhone 7 სექტემბერს ახალი სერიის smartphone-ები და სხვა მოწყობილობები წარადგინა. ახლა კი ეს ყველაფერი ჩემთან ერთად არის. წარმოდგენილია iPhone 14, iPhone 14 Pro და iPhone 14 Pro Max. მე სამივე მოდელს თქვენთან ერთად გავხსნი და შთაბეჭდილებებს გაგიზიარებთ. თუმცა აქვე გეტყვით იმასაც, რომ უფრო მეტი აქცენტი იქნება Pro ვერსიებზე, რადგან შედარებით უფრო მეტი ცვლილებებია. ახლა კი ვნახოთ, როგორ გამოიყურება Pro მოდელები. ახლა კი გადავდივართ iPhone 14 Pro Max-ზე, რომელსაც გამოგიტყდებით და ჩემთვის განსაკუთრებულად საინტერესო ფერი აქვს, Deep Purple. მოდით ერთად ვნახოთ, როგორ გამოიყურება. დიზაინის მხრივ დიდი განახლება არ გვაქვს, თითოეულ მოდელში დამატებულია ახალი ფერები და ასევე Pro მოდელებში ეკრანზე გამოტანილია ეგრეთ წოდებული დინამიური კუნძული, როგორც ხედავთ, და ამ ყველაფრის შესახებ ოდნავ მოგვიანებით უფრო დეტალურად გესაუბრებით. მთავარი ტექნიკური განახლებები ეკრანს, კამერას, ჩიპსეტსა და სისტემას შეეხო. პირველი, რაც თვალში მოგხვდებათ, არის გაუმჯობესებული ეკრანი. iPhone 14 Pro-სა და 14 Pro Max-ს 6.1 და 6.7 ინჩიანი OLED ეკრანი აქვს გაზრდილი რეზოლუციით და მაღალი 2000 ნიტამდე სიკაშკაშით, რაც დღისინათლეზე ამ smartphone-ების გამოყენების შემთხვევაში დამეთანხმებით, რომ ძალიან დიდი კომფორტია. გამოსახულების განახლების სიხშირე 120 Hz-ია წინა მოდელის მსგავსად, ეს მონაცემი კი ეკრანის გამოყენებას კიდევ უფრო სასიამოვნოს და კომფორტულს ხდის. რაც გამოარჩევს ახალ Pro ვერსიას ყველა სხვა წინა მოდელის smartphone-ებისგან, არის დინამიური კუნძული. პირველად Apple-მა ცალკე გამოყო ეკრანის ჭრილი, სახის ამოცნობის სენსორი და selfie-ის კამერა. ამ ყველაფერს კი დინამიური კუნძული უწოდა. დინამიური კუნძული მხოლოდ დიზაინი არ არის, ის ძალიან ბევრ საჭირო და მნიშვნელოვან ფუნქციას აერთიანებს. მაგალითად, თქვენ შეგიძლიათ, რომ შეტყობინებები სწორედ აქ ნახოთ მარტივად, ასევე ნებისმიერი აპლიკაცია გამოიყენოთ მენიუში scroll-ის გარეშე. დინამიური კუნძულის შესაძლებლობები მხოლოდ ეს არ არის და უფრო ცლად მოგვიანებით გესაუბრებით. ყველაზე დიდი განახლება iPhone 14 სერიაში შეეხო კამერებს. რაც შეეხება Pro ვერსიას, აქ selfie-ის კამერა 12 მეგაპიქსელიანია, თუმცა ძირითადი კამერა უკვე 48 მეგაპიქსელიანია. ეს ყველაფერი კი უზრუნველყოფს კარგი ხარისხის ფოტო-ვიდეო მასალის მიღებას. ასევე განახლებულია კამერის სხვა მონაცემებიც, თუმცა ამ ყველაფერს დეტალურად მოგვიანებით აგიხსნით, თუმცა აუცილებლად უნდა გითხრათ ერთი სიახლე, ის რომ iPhone 14-ს დაემატა action რეჟიმი, რაც უზრუნველყოფს ვიდეო სტაბილიზაციას, მაშინ როდესაც ობიექტი ან ჩვენ მოძრაობთ და ეს ყველაფერი ძალიან მიახლოებულია ფილმის გადაღებასთან. რაც შეეხება სხვა სიახლეებს, Pro-ს შემთხვევაში გამოჯობესებულია ჩიპსეტიც. აქ უკვე 4 ნანომეტრიანი 16 ჩიპი გვაქვს, რომელიც წინა თაობასთან 15-20% უფრო სწრაფია. ასევე გვაქვს 6 გიგაბაიტიანი ოპერატიული მეხსიერება და 1 ტერაბაიტამდე შიდა მეხსიერება. ძირითადი სიახლეები iPhone 14-ის შესახებ, რაც შემეძლო, რომ მოკლედ და ლაკონურად გადმომეცა, უკვე გითხარით. მომდევნო ეპიზოდში უფრო დეტალურად და დაწვრილებით აგიხსნით, თუმცა გეტყვით იმას, რომ ჩვენს მაღაზიებში ოფიციალური გაყიდვა უკვე დაიწყო და ასევე ამოქმედდა trading პროგრამა, რაც გულისხმობს იმას, რომ თუ თქვენ Altas მაღაზიაში მოხვალთ და ჩააბარებთ თქვენს ძველ iPhone-ს,
Pasta Club-ით მიიღებთ ახალ iPhone 14-ს. დაგველოდეთ მომდევნო ეპიზოდამდე, მე კი დროებით გემშვიდობებით ნახვამდის.